Acarism Tauroba, Acarism Maglesi, Sarcevno Comisie, Dacoplectevist, Esis, Șetsulis, Șesahev, Maglesi, Sabčos, Kanus, Heli, Armuat, Rada, Motiv, Rebuliș, Nișnevi, Tukan, Daubruna. Am Șesahev, Taurobis, Jurdiulis, Samsahulis, Helm, Zuganelma, Armen, Čalahon, Jemganac, Hada. Isuegan Marta, Bitmokmedi, Sakan, Undeblo, Norma, Uprometa, Democratie, Uliada, Izleva, Sazoga, Debis, Parto, Čartulobis, Šesazlevobas, Robert Čalahon, Jemagni, Šnegadac, Kotlebis, Mirebam, de consultație, Mindinar, Dara, Sam Taurobo, Sektortan, Sazoga, Debis, Armat, Glimtan, Asevis, Sakartulos, Parlament, Istanbul, Domare, Tauit, Usupa, Šultan. Ჩალაღონიას განცხადებით უმაღლეს საბჭოს აქვს უფლება 15 დღის ვადაში გაითვალისწინოს მოტივირებული შენიშვნები. წინააღმდეგ შემთხვევაში ძალაში დღეს მოქმედი ნორმა დარჩება. უმაღლესი საბჭოს საკანონმდებლო ცვლილებების მიხედვით უსკოს კომისია და თავმჯდომარე 6 წლის ვადით აირჩევა. მოქმედ უსკოს კი უფლებამოსილება კანონის მიღებისთანავე შეუწყდება. Არობის თავმჯდომარის მიერ მოტივირებული შენიშვნებით, როგორც მოგახსენეთ, უკვე ვიბრუნდა უმაღლეს საბჭოში შესაბამისი კანონპროექტი. Მოტივის ძირითადი საფუძველი იყო შენიშვნების ის, რომ ჩვენი თვალთახედვით დღეს მოქმედი საკანონმდებლო ნორმა უფრო მეტად დემოკრატიულია და იძლევა, ასე ვთქვათ, საზოგადოების ფართო ჩართულობის შესაძლებლობას, ხოლო რაც შეეხება ვადაზე ადრე გათავისუფლების აქტს უმაღლეს საარჩევნო კომისიის წევრების, ვფიქრობთ, რომ კანონის გარდამავალი დებულებებით ეს საკითხი არ უნდა რეგულირდებოდეს, ვით უმეტეს არსებობს საკონსტიტუციო სასამართლოს 1998 წლის გადაწყვეტილება, რომლის შემთხვევაშიც იდენტური ნორმა არაკონსტიტუციურად იქნა ცნობილი.